ახალშენში დაწყებული საბავშვო ბაღის მშენებლობა იყო დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კრიტიკის საგანი. მიშა ბოლქვაძის განცხადებით არჩევნებამდე რამდენიმე თვის წინ დაწყებული მშენებლობა ადგილზე განვითარებული მეწყლური პროცესის გამო შეჩერდა. მისივე ინფორმაციით ობიექტის მშენებლობაზე არც გეოლოგების დასკვნა არსებობდა. ოპოზიციონერის თქმით, ხელვაჩაურის მერია საპროექტო დოკუმენტაციის და გეოლოგიური დასკვნის, ასევე კომპანიის მიერ შესრულებული სამუშაოების შესახებ ინფორმაციის გამოთხოვნის მიზნით 10 იანვარს მიმართა, თუმცა პასუხი ამდრომდე არ მიუღია. ბოლქვაძის ბრალდებებს უსაფუძვლოს უწოდებს ხელვაჩაურის მერი. Ქართლოცნების ხელისუფლება აგრძელებს მოსახლეობის მოტყუებას გასულ წელს თვითმმართველობის არჩევნებზე თითქოს და დაიწყეს სოფელ ახალშენში ბაგაბაგის მშენებლობა, თუმცა არჩევნებამდე განვითარდა მეწყლული პროცესები, მაგრამ არჩევნებამდე მიიყვანეს თითქოს აშენებდნენ ამბავს, თუმცა მეორე დღესვე შეჩერდა და ნახევარ მილიონამდე ლარი არის გახარჯული. ჩვენ წერილი მივწერეთ ხელვაჩაურის მერს და პასუხი დღემდე არ მივიღია. მართლაც იქ არსებული ფერდი ჩამოიშალა, მაგრამ ფერდის ჩამოშლის დადგენის მიზეზი მიმდინარეობს თუნდაც ეხლა. Იყო გამოწვეული პროექტის უხეში დარღვევის გამო თუ თქვა გეოლოგიური პროცესების გამო. არ მჯერავს იმისა, რომ მიხეილ ბოლქვაძე ამას ბოლომდე სიმართლეს. რა თქმა უნდა, თუ გჯერავთ, ეს თქვენი საქმეა, მაგრამ აი ამ განცხადებების შემდეგ და აი ამის შემდეგ, რასაც ის თითქოს დააკეთებს და აკეთებს სამართლებრივ დაცვის მიზნით, ეს არის ცუფთა წლის ფარში.